სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საზოგადოებას შეახსენებს, რომ კრიტიკა ხშირად განკითხვასა და ცოდვაში გადადის. როგორც ილიამ მეორემ დღევანდელი ქადაგებისას ბრძანა დრონი იცვლებიან და ადამიანებიც იცვლებიან. ჩვენ უკვე აღარ გავართ ჩვენს წინაპრებს, მშობლებს, ისინი უფრო მორიდებულნი და კეთილნი იყვნენ. ბრძანა პატრიარქმა და ხაზი გაუსვა, რომ წინათ იყვნენ ბრძენი ადამიანები, რომელთაც ფილოსოფოსები ეწოდებოდათ. პატრიარქმა აღნიშნა, რომ ფილოსოფოსებთან ერთად იყო სხვა ჯგუფის კრიტიკოსები. ადამიანმა, რომელიც აკრიტიკებს, უპირველეს ყოვლისა თვითონ უნდა გააკეთოს უკეთესი და შემდეგ აკრიტიკოს. ეს ბუნებაა ჩვენი. ეს კრიტიკა ძალიან ხშირად გადადის განკითხვაში და ცოდვაში, ბრძანა პატრიარქმა. ადამიანი, რომელიც აკრიტიკებს, უპირველეს ყოვლისა თვითონ უნდა გააკეთოს უკეთესი და შემდეგ აკრიტიკოს. და რას ვიზამთ, ეს ბუნება ჩვენი და ჩვენ. ეს კრიტიკა ძალიან ხშირად გადადის იმაში, რომ ჩვენ განკითხვაში და ცოდვაში. პავლე მოციქული ამბობს: ურთიერთარ სიმძიმე იტვირთეთ, ესრეთ აღასრულეთ ჯული იგი ქრისტესი. აი ჩვენი მოწოდება, რომ ერთმანეთის წვირთი სიმძიმე ვიტვირთოთ.